დღეს მოვამზადებთ მსოფლიოში ყველაზე გემრიელ საზაფხულო სამარხო ტოლმას მტნისა და ნივრის სოუსში. ბულგარულს ამოვაცალოთ გული და გადავდოთ გვერდზე. ავხეხოთ ტაფილო და ხახვი და მოვშუშოთ ზეთში. მე ვიყენებ სლობოდას მზესუმზირის ზეთს. დავუმატოთ შუშვისას დაჭყლედილი ნიორი და გარეცხილი მრგვალი ბრინჯი. გავაგრძელოთ რამოდენიმე წუთი შუშვა და შემდეგ დავუმატოთ ცხელი წყალი 1-2-თან პროპორციით. ვხარშოთ თავდახურულ ჭურჭელში. როგორც კი ბრინჯი მოიხარშება, შეგვიძლია ჩვენი ბულგარულები გავამზადოთ. შიგ თავსად მოვუქციოთ ბრინჯი, დავაფაროთ თავზე და მოვათავსოთ ჭურჭელში. თუ გამოვიყენებთ სხვადასხვა ფერის ბულგარულს, ეს კერძი კიდევ უფრო მადისაღმძვრელი იქნება. შემოვდგათ ცეცხლზე მზაობამდე და დავივიწყოთ იქამდე, სანამ არ მოვამზადებთ ორი სახის სოუსს. ჩვენს ტოლმას უნდა დავუმატოთ პომიდორის სოუსი. კანგაცლილი პომიდორი, რეჰანი, ტომატ პასტა და ნიორი კარგად დავაბლენდეროთ. გავაზავოთ წყალში და დავუმატოთ ჩვენს კერძს. ახლა კი მოვამზადოთ სამარხო სოუსს. სლობოდა სამარხო მაიონეზი გავაზავოთ წყლით, დავუმატოთ მარილი, პიტნა და ნიორი. ნამ არ მივიღებთ ბლანდ ტექსტურას. ჩვენი საოცარი, ულამაზესი და უგემრიელესი საზაფხულო ტოლმა უკვე მზად არის. ეს არის გემოების ნამდვილი ზეიმი, რომელსაც საოცრად უხდება ჩვენს მიერ მომზადებული სოუსი.